მოგესალმებით, დღეს სამშაბათია, თქვენ ბალიტრატების ეთერში ხართ, ჩვენ ზალაჩოვლებლის სახლში. როგორ გამოვიყურები? რეჟორა, შენ წაი დროებით, შენ ვიყურე ხა დავშვათ, ქალის ახალი მომაწოდე, აბა შენი აზრით. შორენა. შორენა. შორენა კითხავდი, აი როგორ გამოვიყურები, მაგრამ ხა ჟორას როგორ უნდა კითხო, როგორ გამოვიყურები თქო. თუმცა რა სიტყვი ისე მაინც? არავუშავს, ხო, გმადლობ. ერთი სიტყვი გამომიწვია ასე და რატომ მოვრჩი რეპეტიციებს და ჩემო მეუღლემ ამერიკას ანუ დავამთავრებდი რომ სურპრიზი გიწყობო. მეც გადავწყვიტე მისი სურპრიზისთვის შესაბამისად ჩამეცვა გავიარე უსაყვარლეს ვაჟებშაველას 10 ნომერში სადაც დამხვდა მაღაზია ბუტიკი კარლ ლაგერფელდი გამომაწყვეს და მოვედი სახლში და ხვდება მამაკაცი დასაქმებული მამაკაცი გიორგი ჟღენტი, ჩვენი მეგობარი. და მე მგონი ეს გიორგი არის ჩვენი სურპრიზის ერთ-ერთი შემოგენილი ნაწილი, როგორც მივხვდი არა, ანუ რა მოელაპარაკე შენდაგან რომ იდეაში, რომ ეს რა რას გვიმზადებ? ეხლა ჩვენ ვაკეთებთ იტალიური სამზარეულოს ერთ-ერთ კერძს, კანელონის საპიკანკას. ოღონდ საავტორო რეცეპტი. საავტორო რეცეპტი. იმიტომ რომ თათარი შოვება საქართველოში ყველაფერი. ბელისიმა, ბელისიმა. ისრაც უნდა შოვება. ბელისიმა. ეხა მე მგონი მე მივხვდი გაიანეს ჩანაფიქს, ესე იგი მის მიზანი იყო რომ ხაზი გაესვა თუ როგორ უხდება ისე ქართულ მამაკაც სამზარეულო. საერთოდ მამაკაცი უნდა იყოს სამზარეულოში. გეთქვები? არა, სულ არა ეხა, სულ რაღაცნაირად რატომ ნებ მამაკაცი ზოგი. არა, სულ არ უნდა იყოს, მაგრამ შეგზარეულები ძირითადად კაცები არიან. იმიტომ რომ როგორც წესი, უფრო ესეთი გურმანები ძირითადად უფრო მამაკაცები არიან, ხორცთან მიმართებაში უფრო კაცებს შეუძლიათ, ამიტომ ხო და ეხა სხვაგან გადავიჭრი. მოკლედ სხვაშორის გიორგის რო ხედა, გიორგი ჩვენი დიდი ხნის მეგობარია, რომელიც ჩემმა დამგამაცნო, რა ვიცი, ეს კიდე ცალკე თემა მაგას დავუწერით, ხო, ეს ნუ მართლა ერთი სერიალია. მაგრამ დღეს ამაზე არ ვისაუბრებ. დღეს ვისაუბრებ, რომ გიორგის როცა ვხედავ, რატომაც მთხოვს მიმინოდან იმას, რომ მე რა მამღერე, უძილოდეცა დამბახის ფე და რატომ მთხოვს ახლა მას შეშალოთ ვიმღერე ხმე, ერთო ჩემო. რატომ თქოს ამას? იმიტომ რომ გიორგი არის აი ჩემს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საინტერესო პროფესიის წარმომადგენელი, ძალიან ისეთი რაღაცა მოცნების სფეროა ჩემს ეს პროფესია. დიდი ავიაცია. დიდი ავიაცია თან ჟღერს, მაგრამ და საინტერესო რა ხდება, რას ეკეთებ მაგალითად? მე საერთოდ ინფორმაციული ტექნოლოგიების სფეროში მოღვაწეობ, მაგრამ მუშაობ ისე მოხდა რომ საქაერო ნავიგაციაში. საიდან გაჩდი? რა რატო გადაწყვიტე? რა ეს ძალიან გრძელი ისტორია, იმიტომ რომ უცებ მითხარი. არა, რატო გადავწყვიტე რა? თავის დროზე საჭირო იყო ჩემი დახმარება მაგ ორგანიზაციაში და იმის შემდეგ უკვე აგერ უკვე 5 წელია იქ მუშაობ, 6 დაჟე. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. თქვენს ამბავია. ხო. ეხლა იცი რა მინდა? რაღაცნაირად მინდა განოსაც ყველა სურპრიზი მოვუწოდ და ბავშვი ისაი ეს ის ეს სურპრიზი ძლიე მე მგონი კარგად ჩამოვკიდე არა ეს პოსტერი ძალიან ამაზია ჰა ხო მეც მომძოს და ხო ბავშვი ითხოვე და მოგეთემაო რა თქმია და ჩვენმა მაყურებელმა ჩვენი ფეისბუქის გვერდზე მინდა გისხა გიორგი ანუ ზედათ მე და გაენისა ჯორასთან გვაქვს ურთიერთობა და ვინ არის ჯორა ვინ არის დაგვანახეთო და ინებით კალბატონებო და ბატონებო თქვენ სინაშია მისტიური ჯორა და როგორი ჯორა ყავს ჰა ჯორა რაღაც შეირხიე მაინც ერთი რაღაც და ჰა მე მგონი კარგი ჯორა ყავს დიახ ხო და რა ვქნათ ახლა ჯორა და გიორგი დავხვდეთ გაიანეს და რაზე ვილაპარაკოთ? დავხვდეთ იმედია განოს მოსვლამდე ეს ყველაფერი. ვასტრებთ ისე როგორ მიდის მან თან. აი ნელ-ნელა მიდის რა. ნელ-ნელა მიდის. უნდა მოვასწროთ. ეგ იგი ადამიანი გიწყობს სურპრიზს. მეტი დრო რო გქონდეს ხო? სოუსებსაც და რაღაცებსაც ჩვენი თუ ამზადებდით. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი მაგარი. პარადოქსი რაში მდგომარეობს რომ ადამიანი გიწყობს მიწყობს სურპრიზს და აქ არ არის ამ თავალია თან. განოს სტილშია. ეს განოს სტილშია კი. ეს კულინარიისადმი მისწრაფება ალბათ იქიდანაც გამომდინარეობს რომ შენი პროფესიიდან გამომდინარე მოვლილიგა ხო ეს ამ მთელი სოფლიოდ როგორ არის? ხო, ასე თუ ისე მიწევს მოგზაურობა და ძირითადად სადაც ხვდები ახლა საინტერესო ადგილებში, საინტერესო კერძი რო ხვდება, აუცილებლად გასინჯავ ხო? უშ, აბა რა სიძახ. როგორ გასინჯავ? ბილოთო თო გასინჯავ. კია! როგორ ხარ? კარგი, როგორ ხარ? რაღაცნაირი ხა? რაღაცნაირად მინდოდა რაღაცნაირი რო შენ რანაირი ხარ განა თავის დროზე რო არ მოხვედი? ეს მოგწონს?
იტალიან. იმდენი ლაპარაკი კარლაგას გოდი რა თქმა უნდა. კი, რასაკეთებ? აი, მოსალს როგორ გიკეთებ? ეს არის მაშინ ძალიან ის არის. აუ, ეს მაყურებელს ახლა ჩვენ. ეს აუ, მაგრამ ეს ჩემი კამერა. ჯორა რა თქმა უნდა. ჯორა, ნახე რა მოიტანე, ხო მაგარია? ეს ისიც რა არის, მეგობრებო? ეს არის რომ ჩვენ გადაცემაში არავინ არ იტყუება და თუ ვინმე მოვიტყუებით, ჩვენს პინოკიოს ცხვირი გაეცდება. ეს არის რომ ის ხალხს მე რაღაც შეიძლებაობდით ვიყავით არაფერს იყოს მომდია ბახტრიონზე? ბახტრიონზე ხო? ბახტრიონზე ჩავშენეთ ეს დავინახეთ კარიდან და სწორედ ეკუთვნით. ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ და ვალენტინობას. გადავწყვიტე რომ იმას მექნა და ხეს ვიყიდე. ორი ჯამს მე დავაგინო. სა სა ჩომოგიდო შენი აზრი? სიცარიელი სად არის საათ? მომიყევი რა რაშები რამდენი ხანი არ მენახე. რაშია ეს როგორ ირჩევა? მოდი შემოკარგო ესე მოკალათი კარგად ძიხარ. ეს ჩართულია და. აუ ამის რო არანთია შუკი. წელი ცხოვრება მინდოდა ამის ის მე მესწავლა. მიხთი? მაგრამ დაასრიალე ის ბოლომდე. სად ანუ ორ მხრივი გინდა რა იყოს? ხო, ორ მხრივი გინდა რა იყოს? ამა გონფიუზე არ გაკეთე. დავაყანო ესე და ეს 200 გრადუსზე, ხო? ფანტასტიკური. იმედია კიდევ და მოჭიშინე ეს. მოდიში მოდი. თან რეცეპტიც რო გითხრა ნეულნელა რასაკეთებ? ესე. ძალიან მარტივია, საუბრობ ჩუქნი ფორმას. რაში შეგვიძლია საოცრება გამოუცხო ხოლმე კოტეს. და გამოგიცხოს კოტე? ან გამომისხოს კოდერ თუ მაგრამ მამაკაცებო ჟორა ერთ წამ გამოიხედე გიო არის ჩემთვის მაგალითი იმისი როგორ შეიძლება შეათავსოს როგორ შეიძლება შეათავსოს ადამიანმა სამსახური რაღაცა ოჯახური ამბები შესვენებაზე გამოიქცე შენთან რომ ნახე და იყოს ეს არის ძალიან მაგარი და მომზადეთ ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ მე ვლობირებ რომ მამაკაცებმა აქტიურად უნდა აკეთონ გემრიელ კერძები და შეხოთეშორის ჩემი ქვარი ძალიან გემრიელ კერძებს ამზადებს. ხა ეგრეც არანი. ერთი არა, ნუ ზინდარა ევროპულისკენ მიხრები. სტეიკი ჩემი ეს არის ჰობი. სტეიკი არა მარტო ჩემი. ხო, მაგრამ რაღაცნაირად გავიყინეთ სტეიკზე მე მგონი, სტეიკზე ხო? ხოც ისე რა არ ვიტყვისაც შოულო, შეგნებულა და ვიტყვი. ერთი ძალიან რთულია სტეიკისთვის. რთული არის ხო, თუმცა არის საბედნიეროდ თბილისში არის ესეთი მარკეტები სადაც ფანტასტიკური ხორცები იშოვება სტეიკისთვის, მაგრამ რა მე რა პრობლემა გქვია? მე ქართულ კერძებზე მიმართებაში ვკოჭლობ, მართლა ვკოჭლობ და ქართულ კერძებზე მე ვაკეთებ აჯობ სანდალს. აჯობ სანდალი ქართული კერძი რაღაცა დაუძახო. არა, მე როგორ ვაკეთებ? უნდა მოუთხრე როგორ ვაკეთებ, ამის აზრი მაინტერესებს. მე როგორ ვაკეთებ? ჩვეულებრივად კი არა. აჯობ სანდალი. აი, ამაში ვაკეთებ. რომელიც საცალკე უნდა მომზადო ყველა ინგრედიენტი და მე რომ გადავურიო ერთმა. არა, აჯობ სანდალი გავიგე, ხო ჯართელია კარგია, მაგრამ ქართული არ არის აჯობ სანდალი. შურა ხო არ არის ქართული? აი, აჯობ სანდალზე რა დროსაც დაკარგა, ხო ორ აი ამისთანა კერც მომ. პროსტა სასწაულს აკეთებს. შეხედეთ, ჟორა გამოგხედე. ეს ის გიორგი საჩუკარია. ნელ-ნელა მინდა გითხრათ ძალიან და ეს მე მახარეთ რომ ჩვენ სახლში ნელ-ნელა წასიცარიელი ადგილები ცირდება შემოგვიდეს ახალ ახალი საჩუქრები აგზელებს საჩუქრების მიღებას მინდა გითხრათ სამზარეულოში ბევრი ადგილი გაქვს საჩუქრებისთვის ხო რა შენ გითხარი რა ჭირდება და უთხრა სპონსორებს მაგრამ სამზარეულოში არა არა რატო არა გითხრას რა საჭირო რომ ეს საჩუქრებს აქტიურად გააგზელებს ბევრი რაღაცა დაგჭირდება დი აი ეს კეთებს გავაგზელე და აი ხა შენ რა რაღაც სასწაულებს აკეთე პური რო გამოაცხერთ ხო სახში რაღაცა აი სასწაული მაგალითად დაგჭირდება თუჯის ქვაბი ოღონდ რა და რაშიც გამოაცხა იცი რა მხელა ამას და სახში დახლობით აი ესე ჭერამდე ასული უშველებელი ღუმელია არ ვიცი მაგრამ ნუ პრინციპში სპონსორები თუ დაინტერესდნენ ეს რეებია ხა ამაში ეს არის კანელონე იტალიური მაკარონის ტიპის ნაწარმია რომელიც საერთოდ რიკოტით და შპინატით უნდა გაიტანოს, მაგრამ ნუ რიკოტას საქართველოში ვერ იშოვი. ამიტომაც შევცვალეთ სულგუნით, რაც პრინციპში იტალიური მოცარელაა იგივე. ანუ შენ შეათავსე ხა იტალიური. ჩინური, ესეი ჩინური. კერძია ქართული იმითი პროდუქტებით, ოღონდ ოდნავი მოდიფიკაციებით, იმიტომ რომ ასე უფრო გემრიელი იქნება ხა შპინატი პრინციპში მიდის. შპინატი ხო ძალიან სასარგებლოა, ეს რაღაცა ზოგადად ჯანმრთელობა. მოინდომა, დაგეგმა, მომიწყო სურპრიზი და აი მაცარელა, რიკოტი. კაი, მაშინ შენ ქართულ სუფრაზე გითხარი? აი, ეს განა. ქართულ სუფრა, აბარა, დაი კაპიცად ამადამ. ლაგერფელდის გასაცხოთ ძალიან ხდება და მაგას. მე ვთვლი რომ ქართულ თამადას არ მოუხდება ლაგერფელდის საროჭკა თუ რა ვაა საქმე ვიგები იგე. ხო, თამადა საწის მომზადება შეიძლება არ მოხდეს. არა, მაგრამ სულ რა დოგმებია, ხო? რაღაცა დოგმები არის. მე მაინც გონია რომ ეგ არის ძველი დოგმები და თანამედროვე რომ არის თანამედროვე თამადა?
მაშინ არავე ახლა ჩავკა აბა როგორია დემოკრატიული დემოკრატიული ანუ ეს ძველი თემები არა დემოკრატიული ხო ისე აბა აი მამიშვილი ყოფილიყო წამომდგარიყავი აბა და რაღაცა გეთქვა თან იმის დროს ამ ეგზელო დროს ხო ეს არის ბოლო პერიოდში რას უფრაზეც არ ყოფილი ვარ ვეღარ გავიგე რომელია ჯემი კამერა პროდიუსერი ხარ და ბოლომდე თან ნაცნობა ბოლომდე არა ბოლომდე ხო სასწაული მძნებაა მაგრამ რა ბოლო პერიოდში რა და 200 გრამი კარაქი სალამი სუპრაზე წავარაც კრამი კარაქი შეჭამოს ზეთისმინები ბევრი ხო ეგ ლეგენდა გადაგიმოწმებია შე არა გამიგია მსმენია ვახტანგური შასტუ მაგრამ რაღაც ბევრი შასტუს არ გვიდა ხოლია ტბა ვახტანგურის ფენომენი იტალიურ სუპრაზე იციან იტალიურად ალბათ ვახტანგური არა აკეთებენ ამას რაღაც სხვა სახელი აი ამ საოცარი იტალიური სახელი ერქვა ხო რაღაცა იქნება და ყველაზე მაგარია ერთმანეთს სიყვარულს უხსნიან დაუსრულებლად და იმაშია ტუჩებში პიპირზე კოცნით ხომ არა აი და პაპელიაზე როცა თქვენ ნოამიკეთია ქართველი თამადა მე ვთვლი რომ ეს არის ნამდვილი ძირძველი ქართველი ისეთი კაი თამადასთან ერთად ქეიფს რაჯობია ხა ხა არა იცი რა ეს არის მე ვთვლი ძალიან საინტერესო ფენომენი რომელიც შეიძლება დაუსრულებლად ილაპარაკო კი ა ქართული სუფრა ზოგადად ჩვენში ძალიან მაგარი ტრადიცია არის და აბა რა არის სუფრა ეხო ეს არის ხალხო ოღონდ ეს ყველაზე მაგარია თამადას რო ქირაობენ ხო ვაფშე ეძნებაც არის არის ოღონდაც რო ქირაობენ ქელეხებშიც და ქორწილებშიც ხო ეს და იგივე თამადას სხვადასხვა ნაბარია კიმეებს სადაც ის ანუ ის რა არტისტული უნდა იყოს ეგი მას ხო თორე დაწერტელი აბა რა იმას ტელიჯაკი ეგი რამდენი ლექსი უნდა იყოს ხილის სუფრაში აბა ისინი აკოსტუმები ეს აქ უწელია ეს ხინი აგი ჭირის უბრალოდ და იქ სხვადასხვა ხო არის შენ გითავდია ესე მაგრად რომ ამზადებ აი სუფრა წარგი მარტია დედაჩემ შენ ზოგეთეს მართლა როგორ არის დედაშენი მართლა მომენატო საქმე დედამისის სხვა დედის სამღეგძელო არის რაღაცები და მეორე უნდა მოვიყვანო ხო მომა და რაღაცა მაჩუქოს ჩაჯდება გადაცე იცი რა ამას რაღაცებს აკეთე ხო და მე დედის სამღეგძელოზე გელაპარაკებ ხამზარი ქონდა სახელი მე მგონი რაღაცა ყანტი არ აქვს ხო სახლში კოტე არ გვინდა ყანტი და ის ხო თამადას რო დაპატიჟებ ყანტით მოვიდეს ნახე რა кай აზრი ყანტით დედასთან ერთად მაშინ თამადა ხო და მე რა ხალხინება ყოველ საღამოს ჟარგას ვიხმარ პიანკა და საერთოდ ამ ხიბლოს ეგ პერსპექტივა არ მინდა მაგრამ შენ არ ახარ ხა დიდა სასმელის ესე სუფრული იმის მოყვარული არ ახარ ხა მოდი გულახილი იყავი იცი რა პრინციპში მართალია თამადას ამდენ ხიბლია სულ ამბობ თან ნეგატიური კუთხით საუბრობ ოპონირება ვიღაცამ ხო უნდა გაგიწიოს და პირველი ხუთი დუმაცი არა თამადა ჩემი აზრი არა ეხლა რა ვქნა ეს ეხლა უკვე შენ შენ უნდა გავიკეთე ესე იგი ვაი მე ნაზე მე ჟორა მოხდა შემდეგ ამოწეს პირველი ხუთი სტანდარტული სადგიგძელო მოდი დავიწყოთ გიორგისგან პირველი შენი ვერსიით მითხარი პირველი სადგიგძელო სტანდარტული ხო გაგიგია რას ამბობენ ხოლმე შენი აზრი გურულები მშვიდობას ხო პირველს და კიდე უფლის სამღერძებო ხო უფლის სამღერძებო და თამადას კენტლავთ ჩვენ ამ შენზე ჩვენ მითხრით ჩვენ კენტლავთ როგორ არ კენტლავთ არ კენტლავთ თამადას კი არ კენტლავთ იმ რაღაც სტერეოტიპებს რომელიც ზოგჯერ გადადის მარაზმში ხარ არა მარაზმში შეიძლება გადავიდეს ყველაფერი მაგრამ მარაზმი აბა რა არის ხა პრინციპში სულ არის ცნობს იმ ადამიანს და აბა შენ გაგიმარჯოს და მე რა ხუცუჩი რომ დათქვება დანაჩანგი რო არის ხო რა კატასტროფი მიყვებით მაგრამ დავამთავრე არა უმეტესობა ეგრე არ არის უმეტესობა 99 არა უმეტესობა მე არ ვიტყოდი რომ უმეტესობა ეგრე არის მე არა ხო იცი რა მე დავამატებდი რომ უბრალოდ ზოგადად ყველამ უნდა ისწავლოს ანუ თავარია სპინატი კარგად გასწორო ხო რა მე რასობა სპინატი თავარია თავარია ზომიერება ყველაფერში აბსოლუტურად ძალიან ის არის რა ქვია აი იგივე ძიძველია რასაც კაცი კარგად სტრიალებს სამზარეულოში და სხვადასხვა მიკრაზე საუბრობენ კოტე მე როგორი კულინარი ვარ ხო სწავლობ რაღაცებს კიო ჩამაწერე რაღაცებს მე რაღაცა ახალი შე რა ცუდი კულინარია არა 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 ხერ ცუდი კულინარია კოტე ბატონო და ხოდა და იმდენი მატარეს ამ დემისგანში ხუთი დაიზო ნუ არა მშვიდობა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დაგეგზელოა ნუ წასულებსაც ყოველთვის ამბობენ. არა, გასულა გოლოს. არა, გააჩნია რა სუფრა, მაგრამ ამოჯახის სადაც ამ ოჯახის ოჯახიც ითვლება ბოლოსკენ, იმიტომ რომ ოჯახს მაშინ ლოცავენ, როდესაც და თამადა თუ შინაური, ანუ მე ეხა ოჯახს ვკვიდრო და ინშალა ხო, მე რომ ეს ის როცა გაშრობა უნდა. თამადა შინაური და გარეული რას ნიშნავს?
ანუ ადაკი შენ დიცუფრებზე მე მგონია რომ დიცუფრებზე უფრო სხვანაირი დიცუფრებზე შენ შინაური თამა და არსებობენ თამ ხო ტიპები მოყავთ ათამადებენ რომელიც არავის არ იცნობს და აქ აქცია გუზის ვიღაცა და ბიძაშვილი ვიღაცა ის ვიღაცა მე მგონია ის არ გამოგჩეს ო საუნდელულა სახსენებლად ო ეს ხო ყოველთვის ესეთი რაღაცა მესა და ქორწილი ქართული ქორწილი მაგიტო არასდროს არ ნდომებია, რომ გადამეხადა დიდი ქორწილი და პრინციპში ეგეთი მეორე ნახევარი გამიმართლა და ეს რაც როგორც გავაკეთეთ, იმიტომ რომ ხო ხდები ეს ხედან და ვერაფერს რო ვერაკეთებენ და არაფერს ვერ დავდექი. ეხა იმის, ეხა დავჯექით, რა უბედურება. ხო, მაგრამ დიდ ქორწილში რატო არის უბედურება ადამიანს, უბრალოდ თავის ცხოვრებაში ყველაზე ბედნიერი დღე? დედასფიცა ვარ, ყველაზე ბედნიერი დღე რო არის, მე რა რამ გქონია? ხო, მაგრამ განო ესე შენი სუბიექტურია. მე ქართული ტრადიციას კი არ ვაკრინებ, რა სისულელეა, ღმერთმა დამიფაროს, ძალიან ბევრი ქართული ტრადიციის წინაშე ქეც ვიხრი მართლა. მე უკვე ველოდები, უკვე ვისი, ვის უკვე რაღაცა კატასტროფა გველის Facebook-ზე. რატომ ეს ეგეთი განსტა და მე უბლაგაენი რა სტრიჟო რა? კონსერვატიული არის. ის რა უცილობად საოცრება მოყვება. ხო, მაგრამ მე სხვა რამის თქმა მინდა და უბრალოდ აი დედასფიც ჩემ გარშემო ძალიან ბევრი ტრადიციული ქორწილი ჰქონდა ჩემ უახლოეს მეგობარს და თითეული მათგანი ახლა აქ რო შემოიყვანო აზრი კითხო ყველა გეტყვის რომ ვაიმე, ვაიმე და თამადარო დგებოდა უროდის დაამთავრებს, როდის დაამთავრებს იყო. არა, რა აზრი ეგ ხო ყალბია ყველაფერი. არა, რატო განო ეს შენი გამოსახიდან შე მე ვთვლი რომ იცი რა გემოვნებაზე სწორედ რომ დაგებიცება ყალბი არ არის. აბა რა. არა, არა. და მე ხუთ წუთში ჩანგავს რომ გიყრის ეგ ყველაზე მაგარი. არა, არ მას მევინებენ და მინდა ერთი არჩეულები რამის თქმა, თუ მომცემს შეიძლება ერთი მანო. ორიერზე ხარ. ორიერზე ხარ ხო და არ და მე იმის თქმა მინდა რომ ვიღაცას უნდა რომ ძალიან დიდი ქორწილი ქონდეს და ეს დღე აი ესე დაიმახსოვრეს და ვიღაცას უნდა რომ საერთოდ არავინ ადამიანი არ ყავდეს და მოკიდოს თავის ახალშენდენილ მეორე ნახევარს ხელი და გაიწილე გაიპაროს სადმე არ ვიცი მე აიღოს ბილეთი და წავიდეს მაგალითად ჩვენ რატო არ გამოვიდეთ რატო არ წამიყვანეთ პარიზში არ შეგვიძლია მაშინ რომ პარიზში წასულიყავით და სამგვერ წავიდეთ სხვაგან ვიღაცას უნდა რომ არ ვიცი თუ ლაგერფელდის არ ვიცი ვიღაცას უნდა რომ აიღოს ერთი გიტარა ხელში დაიჭიროს დაждდეს რაღაც ისეთ დაჯგანულ მანქანაში და მაგით სადმე იმოგზაურო საქართველოს გარშემო. ანუ ეს არის გემოვნების საკითხი, ამიტომ არ შეიძლება დაანები რატომ იგრაო? თუ რაღაცნაირად ღიმას გეუბნა. მე მგონი მინდა რომ შენ დანიშნული გამოისყიდო კიდე ახლა რომ სურპრიზი და მალოდინი აქვს რაღაც. ძალიან დიდი დრო მინდა, მაგრამ არ ჩვენებს გამოეყურები. ლაგერფელდი. ლაგერფელდი თავის გასაკეთებელს ყოველთვის აკეთებს. ასე რომ მე ამას რა. მალე იქნება. გავდივარ და ყველა ფინალისკენ? ჰა? ფინალისკენ გავდივარ, მაგრამ მე საერთოდ რა არ ქონდეს არ შეიძლება დღეს. სარეკლამო ჭრა რო არ ქონდეს დღეს მე არ შეიძლება თქვა რომ შეიძლება რო არ ქონდეს სარეკლამო ჭრა. ესე შეიძლება. ნუ კარგით, მაშინ არ ქონდეს სარეკლამო ჭრა. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, კერძის მომზადებისას, რამდენად ესთეტურად აკეთებ ამ ყველაფერს, ჩემთვის პირადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი, თავზე რო აყრია, მე მუღამით სიკარგება რო გემრიელად შეჭამ, ხო? და აი გიორგი ძალიან ესთეტურად აკეთებს ამ ყველაფერს, ძმარი და აქვს. ზირითადად ძმარი არ არის ზეთია. უი, ეს ზეთია. ზირითადად ხო? პოტესთანდასწრების რო მეუნე. აი, ესე იგი სამზარეულოში სამზარეულოში ნახე ქართული ჭამუსივით არის ეხა ნახე ცოტა რატო დამძაბე რაღაცნაირად ბიროკიოს და ერთად მორიდებულა ჭამონჯიკი რასი შეიძლება ქართული ჭამუსი როგორ ისე არა ესე იჯეკი რაღაც თამაში ესე ვიჯეკი იმიტომ რომ ხო ეს ამ წონასთან უკვე პრობლემები მაქვს და ამიტომაც ამ გემრიელ კერძას დამძაბებს გიორგი მე არ მივიწ ეხა ამას რა უნდა უქნა არა თავი პარმეზანი უნდა მოვაყაროთ და გამომგზავროთ სუფო კარგი ბზანდებოდეთ ძალიან სასიამოვნო იყო გელდებით ყოველთვის ჩვენი და შენ არ გასინჯავ? მე ვერ გასინჯავ, იმიტომ რომ ქართული ჭამუსი ვიჯდომა ნამდვილად არ მინდა. არა, როგორ არ მინდა ქართული ჭამუსი, მაგრამ რაღაცნაირად ხო თავს უნდა მიყედო. დღეს შენი თამადე. კარგი თავს. ოხ. დარბაზებს გისურვებთ სამზარეულოში? გაგნაცხენი ხო არა? არა, მეძინება, მეძინება. არ გასინჯა? ნახე, კარი მოგვიბრახუნა. რა უტანელია. შეუტან გინდა და სუნ როგორ შემოვირიგო? მომწერეთ რა აზრები როგორ შემოვირიგო კოტე, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან გამიბრაზდა. აი, ეგ უკვე ძალიან მოძრებული და მე ქართული. გასინჯე და გაგიჟდება. გარანტირებულად დაგიბრუნდება. აი, მე მართლა ხა ცოტა ნერვიული, იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან გავაბრაზდა კოტე, მაგრამ რა შეგაბრაზდა ვერ ხვდები რა მე? პირად შეურაცხყოფად რატომ მიიღო ვერ გავიგე რომ თამადა სიყვარულს ეფისება ვიღაცებს და მე თან არ უყვარს. შორა რაღაცებს მანიშნებს რა? ა შენ თან ზერითი კონტაქტი. კაი, რამდენი დრო დაგვრჩა დაახლოებით გადაცემის დასრულებამდე? გას, ანუ მოვესწრებით კერძის ხილვას? მოვესწრებით? რამდენი წუთი უნდა? წუთში იქნება.
რამდენში? 20. 20? შენ დავწერე გამოსვლა. აა მაშინ ჩვენ Facebook-ზე ავტვირთავთ ამარა ჩვეულებრივი კერძის ფოტო. იმიტომ რომ სამწუხაროდ 20 წუთი აღარ დაგვრჩა, დაგვრჩა სულ რაღაც 5 წუთი, იმისთვის რომ არც 5 წუთი, აი 1 წუთი იქ უკვე პანიკა კამერის უკან და შეორა როგორ მინდა რომ ხა გადაიხო ჩვენი პროდიუსერები რას მანიშნებ. ძალიან დავიბერი. ჩვენს ტელეფონი გირეკავს, მოკლედ ფაქტიურად ჩაშლილია ჩვენი გადაცემა. ფოტოებს ნამდვილად ავტვირთავთ, რეცეპტსაც ავტვირთავთ. 15 წუთი დაგვრჩა. ანუ ვასწრებთ ყოველ დამაპანიკეთ. დაიმე ეს რა გემრიელი. ეხა მომიყევი იცი რა? ხო. ბოლოს სად იყავი წასული? ვიცი რა სადღაც იყავი. აი, აა, ბოლოს პარიზში ვიყავი. კაკას საუბრობდით? ოტე დაგვიბრუნდი. დაუძახე. კოტე! კოტე, იქნებ დაგვიბრუნდე? არ გაინტერესებს რა გამოდის? არაო, არ მოვალო, გაბრაზებულია? თუ მოვა, არ მოვა? აღა მოდი, კაი, მაშინ ახლა მართლა მოვიფიქროთ რა რაღაც. გავამგზავროთ ხუმელში კოტეს. ე, გავამგზავროთ და კოტე არ დაგვიბრუნდება, კოტე? აი, ეს უნდა სიტუაციაში დრამატიზება როგორი სახეებით იყო? კოტე, ხუმელში არ ჩავდეთ? მე ხო გელოდებოდი. იცი რა, მე ძალიან მიწნავს ფიქრობდი ესე, უნდა დაუბრუნებულიყავი თუ არ უნდა დაუბრუნებულიყავი იდეაში, მაგრამ რა დაუბრუნდეს ის? მაინც რაღაცნაირად რა? კი არ გაუბრაზდი, უბრალოდ რა არის სიგანი? აი, მაინც რა ადგილზე გამონაკო? არა, კოტე მოგწონს კოტე. ვა, მაგრამ მე ხომ კიდევ ერთხელ გიმერებს, არა, გამიყურება არაჩვეულებრივი. ახლა რა შეგვიძლია მაინც არის, მაგრამ ცხელს მე ამას ვერ გიახლებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამოიხსენებ დიეტაზე. ოხ. რამდენი 20 წუთი უნდა, ხო? 20 იქნება. არა, არა, 20 წუთი გამინდა. ამას უნდა მეგონი მაქსიმუმ 8 წუთი, არა? გიორგისას წავლენ? 20? შე ხარ დამწყები კულინარი, შეეგუა. და კი, მაგრამ 20 წუთი რა უნდა, ანუ ძველი მაყურებელი წაინახავს ამას დამთავრებულს. გიო, ხა იცი რა მითხარი? ეს იტალიური რაღაცა უცნაური მეფს იძახი ინგრედიენტებს, იმიტომ რომ ხა ესე ყველგან არ იყიდება მე მგონი და საწყედულო. სხვილ მარკეტებში ძირითადად რა. ანუ ეხლა სამწუხაროდ ეს ინგრედიენტები სულ იმპორტულია. ძირითადად. ეს აზრია, ეხლა გამიშთა როგორი აზრი. ეს ფანტასტიკური აზრია. დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ არაერთი ესეთი გურმანი მაყურებელი გვეყოლება, კარგი კერძების მოყვარული და შეგვიძლია რაღაცა ისე მოვიფიქროთ როგორი რაღაცა, იცი რომ აი დავაკვალიანოთ ერთის მიხედვით სად რა როგორ რანაირად ურჩიოთ შევთავაზოთ, მე მგონი ცუდი აზრი არ იქნება რა. ან სად უფრო ხა სად რა უფრო იოლად ხელმისაწვდომია ხო? უფრო იოლად ხელმისაწვდომია იმის მიხედვით თუ ვის რა უყვარს ხო რაღაცა. სხვათაშორის გიორგის აქვს თავის ბლოგი კულინარიას და შენ შეგიძლია რაღაცა ჩვენი კონსულტანტი. არა, ზოგადად წერ ხოლმე რაღაც რეკომენდაციები საერთოდ. ხო, და რეკომენდაციები მოგვიყვანო. შეიძლება ამ რეცეპტში, როცა რაღაც რთულად საშოვარი ინგრედიენტია, არ წერ რა არიშოვება და მე ხშირად ჩამომაქ ხოლმე რომ მივდივა საზღვარგარეთ, სადღაც აი ხო თქვათ ინგლისიდან ჩამოვიტანე რაღაც სიროფი, რომელიც აქ არიყიდებოდა. Ну, а ისეთ ელემენტარულ რაღაცას ვერიშოვი, როგორიც ის არის, რა ქვია, სახამებელი, კარტოფილის სახამებელი, მიდის სახამებელზე. შეიძლება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. არის ადგილები, სადაც იყიდება და სახელიც არასწორად აწერია. ანუ სიმიდის ფქვილია წერა სიმიდის სახამებელს ერთ-ერთ მარკეტში. ეს უკვე სპონსორებისთვის არის ძალიან კარგი, ესე იგი, პადაჩა ქართულად როგორ მიწოდება, რომ დაამტკიცონ ჩვენს მომდენო გადაცემებში, რომ არსებობს თბილისში მარკეტები, სადაც გიორგი როვერ პოულობს ის პროდუქცია იყიდება. კი არა, მე დარწმუნებული ვარ, ვინც ცდილობს რომ რაღაცა ნორმალურად. არა, ეგრეც არის. ყველაზე გულდასაწყვეტი რა არის, იცი? სამწუხაროდ იმის გარდა რომ ამ კერძ რომელსაც გიორგი და გაენი ახლა ამზადებენ, მე ვერ მივირთმევ. მაგრამ თე უბედურებათან იმაში რომ მაყურებელიც ვერ ნახავს სამწუხაროდ, მაგრამ მე პირდები ერთ რაღაცას, რომ აუცილებლად ამ კერძს გადავუღებ ფოტოსურათს და დავდებ ავტორთან შეხვედრაზე. და თუ ამ მიმართულებით თემები გაინტერესებს მეგულის კულინარიას, მაშინ მიიქცევებ ჩვენ რეცეპტები მართლა. კარგი აზრი ძალიან, იმიტომ რომ ხო, შეიძლება, შეიძლება, კი, ბევრი ამ შეიძლება. კაცები თუ იაქტიურებთ, გამეხარდება ძალიან. თუ ხო, იმიტომ რომ უფრო გემრიელად გამოგდით საჭმის კეთება. მე ვაღიარებ, არ მიწყინოთ ქალბატონებმა, მაგრამ მე მგონია რომ ჯერ ერთი ძალიან გალანტურობას გმატებთ.
ხაზმის გადაღება მაგრამ გალობა რა ისე უფრო მიმზიდველი არის ეს ყველაფერი ჩემთვის არა აი ორმა მაკაც არის ძივარ და ალბათ ხვით თქვენი ასე მე მიკერძოებული აზრი მე ხარ ხო ნუ შენ მოყვარული ხარ კოტე სხვათა შორის დამწყები კულინარია და უყვარს ხო ნუ სპეციალისტი არც ერთი არ ვარ თუმცა მე სტეიკზე მეც გიჟდები კოტე და ერთხელ დავხატილე შენ სტეიკი კი ბატონო გავცვალოთ ჩვენი შეგვიძლია ერთხელ გავცვალოთ ჩვენი რეცეპტები მაგრამ სტეიკი ახლა უნდა დახვეწო ცოტა ყურმა სტეიკი სტეიკი არა ზოგადად ყველაფერი უნდა დაიხვეწოს ეს ხო ანუ მიზანია რა ადამიანის რომ ეს ვერ მოიფიქრე მე მოგიქრე ჩვენ გვიკეთებ კერძს და ჩვენ რაღაცა არც ვაჭამეთ კერძი გავაკეთებინეთ და არა როგორ არ საჭამეთ უბრალოდ ის არის სტუდიო რომ ჩვენი მაყურებელი ვერ ნახავს ამ კერძის და დასრულებული უნდა შენ ერთი თუ დაგჭერდა ერთი კითხვა მაქვს შენთან შენ გაკეთებულ კერძებს ჭამ არა ამბობთ ძირითადად არა ძაღლი რა გამიგია დიასახლისი ქალებისგან რა თავიანთ დამზადებულ კერძს ვერ ჭამენ ხო ესეა პროდიუსერები ქალები ხო ყოველთვის თქო ესეა არა მე რაღაც მე ეს ზოდა ეს მეჩვენება ეგ მოსაზრება რა სიჯანს ანუ ადამიანი კერძანდება არა ხანდახან არის ხოლმე რომ აი მე მქონია ესეთი მომენტი რომ რაღაცა საცხობ თქო აი რაღაცა ტორტია რომელსაც შეიძლება მოდაიწყო თქო დილის 9 საათზე და დაამთავრო საღამოს 9 საათზე და რაღაც ჩამოვიდა და აი ეს სხვა რაღაცაა ეს სხვა არა კიდე ზოგი იმასაც ამბობს რომ იკეთების დროს ცოტა იმას სინჯავ იმას ძებებია ჩემი ესე ამბობდა რომ იმასაც რომ სინჯავ იმასაც ხო მსგავსი პოლს მე ეგრე ვარ როგორ მართლა ეხა არ დაიწყო ხათა მასხეთ ასერდებოდა არ მოგვიარო ხათა აკეთებს რომ აკეთებ არ შეიძლება ყველაფერს რომ დავიდამანებოთ ხო უნდა იცოდე რა საკეთებს მაგრამ მადას იმას გიშვება ხო რა მადას გიკარგავ გიკარგავ ანუ მაძღარი ხარ უკვე ფაქტია ხო ცოტა ცოტა და ცოტა ჯანსაღსაკვებზეც არ ვთქვათ არაფერი ეხა ეს გამოცდილი ადამიანია და კი ჯანსაღი ეხა ეს ჯანსაღია ნახე რეები შედის ამაში რაღაც მხრივ მე მგონი არც ისე ჯანსაღი ესე იგი არა ყველა მხრივ ჯანსაღია დაკურე ჯანსაღია მე მგონი არა იმიტომ რომ ის რაღაც ტომატი რაღაცები ვიღოთ რაღაცებს არეჭო ყველა საკვები ჩემი რომელიც არის პამიდორთა შეიძლება იმას ტომატი არეჭმეოდეს მაგრამ აი ეს соусებიც კი რომელიც შენ იყიდე იმის გამო რომ აქ დრო არ გქონდა რომ ჩვენით მოგვემზადებინა ჩვენით რომ მომზადებინა აა სახში შეიძლება უკეთესი ყოფილიყო მაგრამ აი ეს რომელიც შენ იყიდე იმაში კონსერვანტები არის აა კონსერვანტები რომლებიც მე გითხარი ხო ანუ რამდენი რამე უნდა გაითვალისწინო არ არის კონსერვანტები არც გენ მოდიფიცირებული პროდუქტები აუ ეხლა რა ამბავია თან მაღაზე ხო მაღაზე ბუმია ეხლა მიუხედავად იმისა რომ არავინ არის ის რას ნიშნავს ეს გენ ხო და ვუთ აბრახუნებენ ხო რა ძალიან მაღალია ის კაია ის დაუკიცებია მაგრამ აი ჩვენ ვიცით რა არის რეალურად თუ ეხლა მაგის დროა ეხლა მაგის ახსნა დავიწყოთ ძალიან ძალიან დიდი გადაწყვეტი თემა იცი რა და არ ვისაუბროთ ისე გენ მოდიფიცირებული ისე საშიშო და გენ მოდიფიცირებული და ხო ნუ ჟღერს ისე რომ და მართლა აჟღერადობის გარდა რეალურად რაღაც ისაა შედეგი მოაქვს ორგანიზმის როგორ მოქმედებს მაგრამ ხო მაგრამ მე რა ვერ გავიგეთ ეს თემა გენ მოდიფიცირებული საკვები ა შეგვიგაცემისთვის გენ მოდიფიცირებული საკვები ძალიან საინტერესო თემა არის მართლა იმიტომ რომ ჩვენ რამდენჯერ გვიდავია მე შეც რამდენჯერ მითქვა რომ აი ეს ამოიტანე ეს რატო ამოიტანე ან პირიქით მოგწერეთ ვთქვათ რომლებიც ეხლა უნდა გადაწყვიტონ რომ თავის საყურებ გავადორენ საჭმელები მომზადონ და რაღაც ეხლა ცოტა არა ნუ უნდა მიაქციოთ საერთოდ ყურადღება რა ისე ვაფთხობ თუ შეიძლება ზოგიერთი მამაკაცი შეგნებულად უმზადებს თავის მეორე ნახევარს გენ მოდიფიცირებულ პროდუქტს ეს ეხლა ნამიოკი იყო თუ როგორ გავიგე არა ვიცი არა მე ხوارვის რა ხდება ეხლა კოდი შენ თუ სტეიქს ამდადებს სტეიქი ნამდვილად გასაგებია მე მგონი ნახე არა პინოკი იღებს შვილად ფიქრობს სადარი მისი ადგილი მაგრამ ამას აუცილებლად ჩემი გადაცემის მიუჩენთ მიუჩენთ და მიგეკრიმა არ ინერვო ხო მე მომშიოდა იმ ცოტა ჯერთან ახლოს დგავარ და ძალიან ხო მალე იქნება არა ჯერ არ იქნება ჯერ არ იქნება 15 წუთია და კიდე 15 წუთი 15 გაერემ ჩემო საყვარელო და ჩემო ძვირფასო ჩემო ერთადერთი რა განმეორებულო მიცხარ ახლა ესე იგი რაღაცნაირად დღევანდელი დღე შენი იმით დაიწყო რა ქვია საბოლოოდ სადამდე მივედი და მეც კარგად გავიგე ისი დაიწყე ესე იგი დაგვა საქმე სამზარეულოში გვიწყობდა სურპრიზ მე რატო დაგვა საქმე მე ჩემებობა გამოვიწყე ესე იგი მომემზადე და საბოლოოდ რა
რეზუმე სახით ასე გულია ვთქვათ. რეზუმის სახით უნდა ვთქვათ მე ისე იმას ვიტყვი პროპაგანდისტი ვარ ჩვეულებრივი რომ კემბრიელი საჭმელების კეთება არის ძალიან სასარგებლო თანაცხოვრებისთვის. სახში საჭმელს ადევნა რაც უფრო ბევრს დაამზადებს სახში თუ გაქვთ ამის პირობები რა თქმა უნდა ჯობია იმიტომ რომ უფრო მყუდრო გარემოა თუმცა ვისთვის როგორ ალბათ ხო? პირობების გარეშეც შეიძლება. და აი ნა როგორი ოპტიმისტია პირობების გარეშე. ყველა სუფრას თავისი ხიბლიებს მით უმეტეს თუ ამ სუფრის მოწყობაში თუ დაამზადებაში სტუმრად მეგობრები მოდიან ამიტომ მე მგონი აი ეს ხო რაღაცნაირად მივედით იქამდე რომ შედგა სურპრიზი თუ არ შედგა მთავარია რომ შევიკრიბეთ ერთად თქვენ ახლა შეჭემთ გემრიელ საჭმელს და მე უნდა გიყუროთ იმიტომ რომ უნდა გაუფრთხილდე საკუთარ ესე იგი ფორმას გამწონებდა მე რომ მომბდი ამას მე არა გადავწყვიტე არ ვიყავ მაგრამ მივხვდი ხე იმდენი ელაპარაკე ჭაბუზი და ეს ეს რომ ფასაშორეს დიეტა ძალიან საინტერესო თემა არის ჯანმრთელობა ჟორა და მტკიცა სიცოცხლე და მტკიცა დიეტაზეც ვისაუბროთ დიეტა ბევრად უფრო რთულია დიეტური კვება ვიდრე შეულებრივი კვება ხო ნუ ეს ძალიან ბევრ რაღაცას მაგალითად და შენ ხარ ცოცხალი მაგალითი რომ არასწორი დიეტით რა შედეგამდე შეიძლება მიხვიდე და რომ ძალიან ცუდი არასწორი დიეტა და ანარექსიაა ისეთი ვიდეოები წამშალა მე ვარ ცოცხალი მაგრამ აი თურმე სადამდე შეიძლება მიხვიდე და მე ყველაფერი უხრმა რატო გესმის ანუ რა არასწორი დიეტა მოგეთ შეგირჩიე მე და მე უკვე სურპრიზი შედგა აი ამაღლებულ ნოტაზე მე თვითონ გემშვიდობებით ხვალობთ რა შვება ჩვენი საჭმელი შემოხსენე სახელი და გამზადდა კანელონის საპიკანკა აი მე ჟორა ეს უნდა გამოაჩინო რაღაც ასწაულია. ძალიან ძალიან ცხელია. ახლოდან რო გადაიღოს ვინმე. აი მე რა ლამაზია. სუნი არ ჩანს. აბა, მოგწონთ ჩვენი ნამ ჩემი ზედმეტად, მაგრამ რატო ყველა მიო მონაწილე. ჩვენ მორალური მას დაზრუნავდით, მაგრამ მე მგონი ამ ზრუნვაში კოტე ძალიან გავანაწყენე, გიორას ფიქრა. არ მოდის ხო? არ მოდის. როგორ შემოვირიგო? ცირა მოდი ზაპიკანკა ჯობია შეუტანო და გაასინჯო. ხო, მაგრამ დიეტაზე როა? შერიგების გულისთვის ვირს დიეტის დარღვევა ერთხელ. მე ვიცი რასაც ვიზამ. დღეს მე ვიყიდე უგემრიელესი ჩაი. იცი ეს ჩაი გაგისინჯავს? აჰმადის ჩაი. და ამა ეს რა შეუტანო მეტყვის რომ დიეტაზე ვარ და შენ წონაზე არ ზრუნავო და უყურადღებო ხარო და ამიტომ აჰმადის ჩაის გავუკეთებ და ძალიან მაგარი ჩაია და მეუღლეები თუ გაგინაცხენდებიან შეგიძლიათ იგივე ხერხს მიმართოთ არ ვიცი რამდენად გამართლებს შევხედოთ ერთად და ჩაის დაუსხამ და იქნებ ჩაი შემოვირიგო თუ სისულელე მომიტხა სადე ვცდი მაშინ ხო ჩაის გაკეთება და შენთან მაყურებელს ჩამოუთვალე რეები არ რა ინგრედიენტები შედის ამ კერცში. ესე იგი, კანელონის მაკარონის ტიპის ნაწარმი დაგჭირდება, რომელიც იტენება სულგუნით და სულგუნში გადაზერილი პესტოს ორნაირ სოუსით, წითელი და მწვანე სოუსით. იმ კამერაში უნდა მოყვე. კი ბატონო. ზევიდან პასტაზე მიდის ნაპოლის სოუსი, რომელიც ძალიან მარტივია სახის რომ მოამზადოთ, უბრალოდ პომიდორი, ჩახრაკული ხახვი, დაფნის ფოთოლი და ლიმონები ხელები უნივერსალს უმატებს. სტაფილო ამ სოუსზე ზევიდან მიდის შემდეგ ისევ სულგუნში გადაზერილი პესტოს სოუსის რაც მოგრჩებათ, ვამატებთ შპინატს, მოხაშულს და გაწურულს და ბოლოფენა არის პარმეზანის გახეხილი ყველი. მოკლედ მე მგონი ძალიან შესანიშნავი კერძი მოგვიმზადა ჩემო მეგობარმა. სულ ნახევარ საათი ჭირდება გამზადებას 150 გრადუსზე. იმედია რომ ამ კერძის მომზადების პროცესში თქვენც არ იჭუბებთ რომელიმე თქვენ ოჯახის წევრთან, ჩვენ მე კოტესთან არ მიჭუბია და იმედია რომ აჰმადის ჩაი გადამარჩენს და შემოვირიგებ და ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე და ხვალ ზუსტად იგივე დროს პალიტრა ტივიზე შევხვდებით დროებით.